უფუნქციო შენობა ძველ ბათუმში ყოფილი სტამბის სახლი რამდენიმე წელია დაკეტილია და ამ დრომდე გაურკვეველია მისი მფლობელის ვინაობა. შენობასთან დღეს კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გამოჩნდა და რეგიონში დაბრუნებული მთავრობის ყოფილი ხელმძღვანელი საინვესტიციო პოლიტიკის არასწორად წარმართვაში დაადანაშაულა. ვერა ბღოღობერიძე ამბობს, რომ კოსტავას 9 ნომერში მდებარე შენობა ლევან ვარშალომიძემ ერთლარად გაასხვისა, თუმცა სასტუმროს სამოქმედებისა და ადგილობრივების დასაქმების პირობა არ შესრულდა. არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელს ლევან ვარშალომიძემ უპასუხა. მისი განცხადებით, ხელშეკრულებაში ჩადებული პირობის შეუსრულებლობის გამო სახელმწიფო საკუთრება უკან უნდა დაებრუნებინა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში ამ დრომდე ვერ გაარკვიეს, ვის ეკუთვნის შენობა ან რატომ არ ამოქმედა შესაბამისი სანქციები პირობების შეუსრულებლობისთვის. მინდა მიმართო აჭარის მთავრობას, პროკურატურას, დაინტერესეს კოსტავას ქუჩაზე მდებარე ყოფილი ეს არის სტამბის შენობით, სადაც ლევან ვარშალომიძემ ერთლარად გაასხვისა რამოდენიმე წლის უკან და შევხედავთ შეჩერებულ პროექტებს, სადაც არაერთხელ იქნა გადაყიდული და არაერთ აქ ამ ტერიტორიაზე არც ერთი ადამიანი არ დასაქმებული. ყველა საინვესტიციო პროექტში, როგორც გასხვისთა, იქ კონკრეტული კითხვებია და კონკრეტული ხელშეკრულებები. ყველა თქო, ყველამ წაიკითხოს ეს კონტრაქტი. და იქ ყველა საკუთარ თავისი ვალდებულებები. თუ ვალდებულებას არასრულებს კონკრეტული ინვესტორი, ძალიან მარტივია სახელმწიფომ უკან უნდა იბრუნოს თავისი ქონება. სტადიონს რაც შეეხება, 2012 წელს ჩვენ თანხაც დაუტოვეთ, მაგრამ კიდევ ვითარდება იგივე მომენტი, რომ იცით რა, ვარშალომიძის და ნაციონალების პროექტი. არ გავაკეთებთ, სხვაგან გავაკეთებთ. მიბრძანდით ახლა და ნახეთ სად აკეთებენ და რას აკეთებენ. ფულიც გამოყოფილი, პროექტი დატოვებული, მაგრამ არაფერი შესრულებული.